ბატონ ივანიშვილი მაქსიმალურად გაურბის პასუხისგებლობის თავისთავზე აღებას, რომელიც აუცილებლად დადგება, იმიტომ რომ ამ მეთოდებით, ამ ფორმით ქვეყანაში სოციალურ-ეკონომიკურ პრობლემებს ვერ გადაწყვეტს და როცა მორჩება ეს, ვთქვათ, დეზინფორმაციული, კომპრომაციული ომი ერთადერთი პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ, ბოლოს დარჩება მარტო საზოგადოებრივი მოლოდინების პირისპირ, და ეს არ უნდა. უნდა რომ გაერიდოს ამ ყველაფერს. მე არ მახსენდება არცერთი პრეცედენტი არცერთი ქვეყნის ისტორიიდან, როდესაც პრემიერ-მინისტრი, რომელიც პარლამენტის მიერ არჩეული, უბრალოდ ტოვებს თავის დანადგარს, იმიტომ რომ მას ასე სურს და არა რაღაც სხვა მიზეზების გამო. მგონი რომ ძალიან არასერიოზული დამოკიდებულება ზოგადად ქვეყნის მიმართ. და არ ამგონი ამას კარგი გამოხმარება მოყვეს ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან.